დაგვითხრა რომ თქვენ ზეც ეწოლა ხორციელდება თუ შეიძლება თქვენი სახელი და გვარიც გითხარით და რა ხდება ამ ხსენით ეხლა იგინოთ ჩანე მე ნახლავთ გორსი მუნიციპალიტეტის საკრებულოს წევრი მაკურტანიძე მაგრამ შინაშე სიტუაცია ჩემს ეშოლებს ეწოლა არც განხორციელებულა დღემდე და როგორი პარასკევსი იყო მორიგის ხდომა სადაც გავიტანეთ საატესტაციო საკონკურსო საატესტაციო როგორ უნდა გაერემ შეჭარო მოხელეებმა და ერთ-ერთი ქვეყნის მოხლის ქვეყნი იყო რომ არ იყო სალაზებული სიმონებულოს ქონოდა ბაკალავრის ხარისხი უმაღლესი განათლება ეს პიროვნულა ყველა დეპუტატმა დაუჭირეთ მხარი რომ ანუ უარი ვთქვით ამაზე რომ არ ჰქონდეს უმაღლესი განათლება სიმონებულს მერე მეორე ვარიანტი გამოვიდა იგივე მოხლის რომ ჰქონდეს უმაღლესი განათლება ამაზეც ყველა მეჩვენა დაუჭირეთ მხარი ეს პარასკევს მოხდა ну шаво их мерели старомагнели медиа сам сошёлების იყვნენ და აფიქსირეს რომ საკრებულოს საბჭომარემ თხოვა მაჟორიტარი დეპუტატის თხოვნა იყო ეს რომ ჩვენ მხარი დაგვეჭირა პირველი ვარიანტისთვის რაც არ მოხდა ეხლა დღეს უკვე იმ დეპუტატთაგან რა მოხდა როგორ მოხდა ვერ გეტყვით მაგრამ შეიძლება შეიძლება არ ყოფილი არეპერი მაგრამ ასრი გაიყო და ხმები გაიყო და დავშით რაღაცა 6-7 კაცი იგივე პოზიციაზე დღეს არ ჩაინიშნა რიგ გარეშე ხტომა სავარაუდოდ ხვა მოიძახებენ და იქ უკვე ნათელი გახდება პარასკევიდან 4 შაბათამდე რამ გამოიწვია პოზიციის შეცვლა მაგრამ ეხლა ყველა თავს იკავებს რაც მოხდა უშუალოდ შეიძლება არ ყოფილა თორემ მართლა არ დავმალავდი მე ხო მაგდას თხოვე რომ აი რა ბერკეთი შეიძლება ავამუშავოთ მეთქი გორის მედია საშუალებები არასამთავრობო საია არის საქმის გულში და აქტიურად თანამშრომლები დღეს მთელი დღე გამგეობის შენობაში არიან და რატომღაც თავს იკავებენ ჯერჯერობით იგივე ფორმით ვიღარ გამოვაქვს საკითხი და ეხლა უკვე სხვა პუნქტებსაც ამატებენ რომ ცოტა რაღაც შეესხონაი უნდა არ ვიცი ზეკ არ ვიცი მაზეკ თუ ხვალ რიგ გარეშეზე დაგვიძახები მიქილის საკითხზე და იქ უკვე ნაცვლად გამოჩდება რამ გამოიწვია ამ ნაწილი დეპუტატების აზრი შეცვლა და მაგრამ საუბედუროდ მეტნი არიან თუ ეს საკითხი გამოვა აუცილებლად გავა აი მაშინ ჩვენი უბედურება გასაგები თქვენი სტატუსიც გითხარით ისე საკრებულოს წევრი ვარ ა გასაგები არანაირი კომისიის და პრაქტიკის თავმჯდომარე არ გახლავართ მე შემიძლია თქვენი ტელეფონის ნომერი დავაფიქსირო და ხუთვალ თუ ჩაინიშნა აქ ზეგ თუ ჩაინიშნა თქვენ თუ ყავში და კარში წარმომადგენელი მე შემიძლია რომ აი ეს ადამიანი დაესწრო სამხდომას ძალიან კარგი გასაგებია და რა უნდა გითხრათ ახლა ანუ ესეთი იყო რაღაცა კამათიც ხო იყო და რო იყო კიდე თუ ამას უნდა უჭიროთ ხარ და ეს მოტივაცია ეგ იყო აჰა გასაგებია ანუ გამოდის რომ გაიძულებდნენ ხო ზეწოლას ახდენდნენ თქვენზე ეს დაფიქსირებული არის სოციალური ჟურნალისტების მიერ კარტრიჯიზებზე რომ პირდაპირ ფრთხობა მაჟორიტარის სახით თუ ხარ დაგუჭირა სახით გასულიყო საკითხი ანუ ფიზიკური ზეწოლაც ხომ არ მომხდარა ამ სიტყვით არანაირი არა გასაგებია. კარგი, ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა. ყურადღებით ის რაღაცა იმედი ჩამისახა და მე აუცილებლად ხომ გავაკეთებ თამას აუცილებლად. აუცილებლად დაგიკავშირებით ამ ნომერზე. მადლობა. კარგად გასაგებია.